და აი გამანათეს როგორც იქნა. მოგესალმებით ხალხატონებო და ბატონებო. დიდი მადლობა გასაგებად დღევანდელ საღამოზე მოწანებისთვის. ყველას აბსოლუტურად შოვლებო, შულებო, ბებიებო, ბაბუებო და ასე შემდეგ. დღეს ვიცით ალბათ დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზეზი რა არის. დღეს სტუდია ფიარულ ნოტებს 6 წელი შეუსრულდა. ხურალი აპლოდისმენტები თქვენ. ამ სტუდიამ, ამ მცირე მოღვაწეობის ხანაში, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია, თქვენ კარგად იცით. გახდა ლაურეატები ამა თუ იმ ასე ვთქვათ ფესტივალების და ასევე წარმატებით დაიპყრეს თითქმის ყველა სცენა ქალაქის. ხურალი აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ფიარულ ნოტებს. დღევანდელ კონცერტზე მონაწილეობას მიიღებენ როგორც უკვე ესე გამოცდილი მომღერლები, ასევე დებიუტანტები და უფრო მაგრად გავამფრთხილოთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ესენი პირველ ნაბიჯებს გამენ ორი ადამიანთან მეზავებული აქ სცენაზე. მას ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო დღეს დღევანდელ ზეიმზე მობრძანებისთვის. დღეს თუმრა გვეწვია საქართველოს პროკავშირების შემოქმედთა კავშირის თავმჯდომარე, ხელოვნების პროკავშირების ვიცე-პრეზიდენტი ქალბატონი სვეტლანა ჩოჩუა. ხურალი აპლოდისმენტები. სტუდიის სახელით და ჩემი სახელით თქვა უნდა. ასევე დღევანდელი ზეიმის სტუმრები არიან სამეჯლისო თანამედროვე ცეკვების სტუდია ელეგანტი და ქორეოგრაფიული ანსამბლის 64 კარი. ამ მომენტზე დავიწყოთ დღევანდელი ზეიმი და თქვენ წინაშეა ყველასთვის საყვარელი მომღერალი ბატონი ნუგზარ პაშალი და ნინო რამიშვილი. ალილო! So da ba de.
Ino Ravishvili. Medinis Yavorovit with the Mimolos of Kamovodos, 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 Kamovodos of Tamda Yakaritsevi, Kostil, Mimaka, Nakhonis, Kamil, Tatar. Sorry, Sidima Ravishvili, but I don't know what's happening. Did you have a lot of